სამშვიდო ბიჭებს და მაგრამ არც კი ვიცი რომელი ერთიდან დავიწყო იმდენი საინტერესო მოვლენა გვაქვს მაგრამ მინდა მაინც მაესტროს ამბით დავიწყოთ ისე თებშები ისე პროკურატურა ისე პოლიცია ისე ყადაღა ერთის ხრივ სახელმწიფოს მტკიცება რომ ებრძვიან ამორჩევლის მოსყიდვას მეორეს ხრივ ჟურნალისტების მტკიცება და არა მარტო ჟურნალისტების ბევრი საერთაშორისო ორგანიზაციის და უფლებათა დამცველების მტკიცება რომ მიდის თავისუფალ მედიაზე და ზოგადად სიტყვის თავისუფლებაზე ზეწოლა თქვენ როგორ გულია სხვა შორის მე მახსენდება იანთაძის კომენტარი წინასწარმეტყველება დაახლოებით 1-10 დღის წინამდელი როდესაც მაესტრომ გამოაცხადა რომ აქციას აპირებს რომ ერთი მხრივ ვერ წარმომიდგენია რომ ხელისუფლება ამას დაანევებს, მაგრამ თან ისიც ვერ წარმომიდგენია რანაირად მოახერხებენ ახლა მაესტროსთან დაკავშირებით აი ამას რომ სამარტ რაღაცნაირად როგორ გამაფუძველს ასმოს საფუძველს პრაქტიკულად ხედავთ რომ არანაირი საფუძველი არ არის და ხედავთ რას ესე იგი აი ეს ყველაფერი რომ ერთად შევაჯამოთ აი ეს ყველაფერი რაღაც ერთი პროცესის ნაწილია ამას მე უწოდებდი რასაც ეს იგი უწოდებდი რას ეცეთ სააკაშვილის სრულ ასლანიზაციას ეს თუ რამის გავს ეს გავს ასლან აბაშიძის აი მართლობის ბოლო პერიოდს ყველაზე ძალიან რასაც გავს არა მარტო იმ კონკრეტული აი ახლა რასაც ხშირად სხვადასხვა არხზე იმეორებენ აი ქვების როლი და ასე შემდეგ არამედ აი მთლიანად მთელი სტილი რაც იყო ასლანის და თვის დამახასიათებელი ხო რითიც ახლა შევარდნაძეზე ნამდვილად ამას ვერ ვიტყვით ხო აი რაღაცა ეს პარტიკულარიზმი ჩაკეტილობა სრული რაღაც აი ფეოდალური რაღაც უბრალოდ კვაზი ფეოდალური რაღაცნაირი მართლობა პროვინციალიზმი რაღაც საშინელი ну практикуват შეიძლება ამას დავარქვათ ასლან აბაშიძე რომელიც ლაპარაკობს ინგლისურად практикуват ისე სხვადასხვა მიხელ სააკაშვილი ახლა ბოლო კვირაში ისე აქტიურად არ ჩანს ტელეეკრანებზე რაღაცნაირად ჩაიწია და უფრო მეტად თქვა წინ წამოიწია ვანო მერაბიშვილმა რომელიც დაწინაურდა და დიდი კაცი გახდა თუ აქამდე არ იყო და თქვა ეხლა ის არის უფრო რაღაც მოქმედი ფიგურა აქაც რაღაც რაზე არის აქ საუბარი პრინციპში არის ესეთი მოსაზრება რომ ცოტა ისე ჟღერს მართალია რომ სააკაშვილი გადავიდა თავის საკუთარი თავის ოპოზიციაში გეგა გამიგია ეს ხო ანუ შეიძლება ეს რაღაც ესეთი ნაწილია რომ სააკაშვილი ცდილობს ეხლა ათალოს ვანო მერაბიშვილს თავრობას პირობით თუ თქვა ეხლა პერსონალიებზე ალბათ არ არის თვითონ გვერდიდან დააყვიბებს პროცესებს და რაღაც მომენტში გააკრიტიკოს და თქვას რომ აი ან და არის ესე ესე არ ვიცი თავისთან შეიძლება სააკაშვილის ეგეთ ყველაფერი არის მოსალოდნელი შეიძლება ესეც მოხდეს მაგრამ ამას უკვე მნიშვნელობა აღარ აქვს პრაქტიკულად ეხლა რასაც ეხლა ჩვენ რასაც ვადევნებთ თვალს ეს არის ну ხშირად ვამბობთ ხოლმე ამ ფრაზას მაგრამ არის ხოლმე მომენტები, როდესაც ეს აგონიურობა დრო და დრო თვალშეგვეცემა ხოლმე, ხო? აი მაგალითად, ეხლა ერთი წელი გავიდა ფოტოგრაფების საქმიდან, აი ზუსტად ეს პერიოდი იყო, ესება, აი სწორედ ეს პერიოდი იყო. და აი განსაკუთრებით ესეთი მნიშვნელოვანი პერიოდი იყო 13, 14, 15 რაღაც ხო, თვალი გადავალე შარშანდელ ქრონიკას და ეს ვათვალიერებდი და ну, ყველაზე ამ დროს მძაფრდება ხო? ხო, არ ვიცი, შეიძლება ეს იგი ივლისი რაღაცნაირად ესეთი მნიშვნელოვანი. მე მახსოვს რომ უკაცრესი თვე არის აპრილი ტომას ელიოტის მიხედვით, მაგრამ როგორც ჩანს ივლისი პრეზიდენტისთვის ასე უკაცრესი ეს ელიოტი იყო. მოკლედ რის მომიდა რომ ყოველ შემთხვევაში აი ეს აბსურდულობა და აგონიურობა, ხო? იმიტომ რომ ჩვენ ყველანი კარგად ვხედავთ ერთ რაღაცას, რომ არანაირი რესურსი, გარე რესურსი, თქვა და ასე არ არის, ხო? ჩვენს თვალწინ არის ხელისუფლება თავისი ვერტიკალით, ამ ვერტიკალის ნათესაობა და არაფერი სხვა, ხო? ფაქტობრივად ჩვენ ვხედავთ შიშველ ზალადობას. სადაც როდესაც ამ ზალადობაზე ვლაპარაკობთ, მე არ ვიცი ხა ამის შეფასება არ მინდა რომ გავაკეთო, მოდი თქვენ გააკეთე შეფასება. იგივე მერეთზე, იგივე თქვა კარალეთზე, იგივე თქვა ამ სხვადასხვა ადგილებზე, სადაც ეს მოხდა, ქვების როლა იყო, ის თუ უბრალოდ სიტყვიერი შეურაცხყოფა იყო. ხელისუფლების წარმომადგენლები თავიანთ კომენტარებში ამბობენ რომ რავქნათ. ხალხია გამოვიდა, არ მოწონთ ეს ქართული ოცნება. არსებობს ეს აზრი კიდე შეიძლება კიდე ესე განვითარდეს უბრალოდ ხალხია თუ უკვე ცხადდა ჩანს ეს ხელისუფლება არა ძალიან კარგად ჩანს ვინ არის ახლა ეს ხო არა ვინ არის გასაგებია მაგრამ მე საუკუნის დასაწყისი ხო არა როცა არ ტელევიზია იყო არც არაფერი ხო ახლა ვიცით რომ აი ეს თითოეული მათგანი არის იდენტიფიცირებული აი ეს მამასახლისი აი ეს არის ეს არა ხლაპარაკი არის არა იმაზე ვინ არის მე ხე რაღაცა მუშაობ მაგრამ თუ კი სიტყვაზე მე მეზობელთან კამათი ან ჩხუბი მომივა ეს არნიშნავს რომ კახა ბექაურის დავალებით მოქმედებდი და იმიტომ გასაგებია მაგრამ
არის დავალება, თუ თქვენ ფიქრობთ, რომ ახლა ეს რაღაც სპონტანურია. არა, რა თქმა უნდა დავალებაა და რა თქმა უნდა არის დავალება. მეორე მომენტია, ვი როგორ ასრულებს ამ დავალებას, მაგრამ რა თქმა უნდა არის დავალება, არის ვერტიკალი და არის ვერტიკალი, რომელიც მოქმედებს. ახლა მეორე მომენტია, ეს როგორ გამოიყურება? გამოიყურება რაღაც საშუალოდ, აბსურდულად და სასაცილოდ. თან ყველაფერი ერთად არის. თან რა თქმა უნდა ტრაგიკული მომენტიც არის ამაში, რა თქმა უნდა, განსაკუთრებით ეს როცა დაემატა ეს ლილოს მომენტიც, ყველაფერი როცა უკვე ირღვევა და ინგრევა და იქიდან ქლორიჟონავს 18 წლის ბიჭი დაიღუპა, ხო ეს თითქოს შემთხვევითობებია, მაგრამ სინამდვილეში რას ხედავთ, იცით? აი თელეს შენობა, რომელიც ვითომ ითვლებოდა წარმატებულად, როგორ გვენგრევა თავზე და ხვალზე კიდე რა ეკოლოგიური მომენტები იქნება და უშოთ ეს წყალდიდობები, ეს ყველაფერი, ხო რა ძალიან მარტივ რამეს გულისხმობ, მინდა გაუმართავია ყველაფერი, ყველაფერი საშიშია. ეხა არსებობს რაღაც თეორია, სამწუხაროდ მისი სახელი არ ვიცი, რომელიც ამბობს, რომ თქვა ენერგია, რომელიც არსებობს ადამიანებში, ის რაღაც სახით აკუმულირდება, უარყოფითი ენერგია იწვევს უარყოფით შედეგებს იმ ქვეყანაში და კარლ გუსტავ იუნგს ჰქონდა ესეთი. ეხა რაღაც იუნგი არ არის უფრო თანამედროვეობა, როგორ ამოდის ხოლმე რაღაც გარკვეულ შემთხვევებში ეს კოლექტიური არაცნობის არქეტიპები. სხვა შორს საინტერესო არის ის, რომ იუნგს აქვს მიცემული ამასთან დაკავშირებით 4 ინტერვიუ ნაციზმის პერიოდში, ისე როცა მოდის ჰიტლერი, შუა პერიოდი და დასასრული და ძალიან ბევრი მისი წინასამეტყველება ახლა. ეხლა მეორე მომენტია, რამდენად მოგწონს ადამიანს იუნგის მიდგომა, მაგრამ როდესაც ამ პოლიტიკურ ინტერვიუებს კითხულობ, სხვა შორის და თავისუფლად შეუძლია ნებისმიერ ჩვენს მაყურებელს ნახოს ეს, იმიტომ რომ ინტერნეტში დევს და მარშია დაროს 22 წლის ინტერვიუ, 30 წლის ინტერვიუ, 37 წლის ინტერვიუ და მე 45 წლის ინტერვიუ. აი როგორც თითქოს ყველაფერი ვითარდება ისე, თითქოს კი არა, ნუ აი ნუ რასაც იუნგი ლაპარაკობს. ანუ რაღაც ესეთი მომენტები მართლაც არის ეს. ნუ ჩვენ რაღაც უარყოფითი ენერგიის გამოტყორცნის ეტაპზე ვარ. ხო, ნუ მე არ მიყვარს ეს ეს. არა, ეს საუბარი მეტაფორულად. არა, მესმის ხო, მეტაფორულადაც, იმიტომ რომ მე არის ის, რომ მე ისეთ ფილოსოფიას ვცემ პატივს, რომელიც ლაპარაკობს ადამიანის პასუხისგებლობაზე. ადამიანის პასუხისგებლობაზე, რა თქმა უნდა, არსებობს მეტაფიზიკური ძალა, მაგრამ ეს მეტაფიზიკური ძალა სწორედ მეტაფიზიკური ძალის მიერ ისე არის ეს ყველაფერი შექმნილი, რომ ადამიანი თავისუფალია. აი ეს არის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი და თუ სადღმე არსებობს რაღაცა წერტილი, რომელსაც ყველაფერი შეუძლია, მაშინ ადამიანს არაფერი არ შეუძლია და მაშინ ადამიანის ინდივიდუალობას, მის პიროვნებას, ლიბერალიზმს, დემოკრატიას ყველაფერს აზრია კარგება. თუ არსებობს რაღაცა წერტილი, რომელიც არის აბსოლუტური ბოროტება. აქედან გამომდინარე, ყველაზე უფრო ირაციონალური ხელისუფლების მეტყველებაში ბოლო 7-6 წლის განმავლობაში არის ეს ის, რასაც მიაწერს რუსეთს. რუსეთს ყველაფერი შეუძლია, თუ რუსეთს ყველაფერი შეუძლია, მაშინ სად არის ჩვენი თავისუფლება, სად არის ლიბერალიზმი, სად არის ევროპული აზროვნება და სად არის ევროპული პასუხისმგებლობა. ჩვენ პრინციპში არც კი ვიცი როგორ უნდა როგორ ფორმულირება უნდა გავაკეთო, მაგრამ თქვა იგივე ბატონმა კავალიოვმა ბრძანა, რომ საქართველოს ხელისუფლებას აქვს ძალიან კარგი ლიბერალური რიტორიკა. კი, კი, რა თქმა უნდა. მათ იციან ამ ლიბერალური. ეს არის მათი ყველაზე დიდი პლუსი. ყველაზე დიდი პლუსი, რითიც ის აბნევს დასავლელ ადამიანს და მართლაც აბნევს. ეს არის ის, რომ ისინი ლაპარაკობენ აი ამ NGO ცივილიზაციის ენით, იმიტომ რომ NGO-შნიკები არიან, ხო, მთელი რამდენიმე წელი. თუმცა არა, დამისრულე, თუმცა აი ბოლო პერიოდში ამასაც შევეხოთ, მოდი, მათი წინასაარჩევნო პროგრამა, ესე ვთქვა. Ну, ეს კიდე სხვა შორი ძალიან პეტრი გადახვევა არის, თქვა იმ პრინციპები და რაზეც იყო საუბარი. აქ ღება კითხვა, კონდატ კი მადროდესმე ეს პრინციპები თუ ეს ყველაფერი არის გასამებს. მე შეგახსენებ, რომ ნეოლიბერალიზმის მამას ლეო სტრაუს, რომლის ავტორიტეტი ბოლო პერიოდში ძალიან კითხვის ქვეშ შეიძლება. კი, სერიოზულად, დასავლელს გულისხმობდა, დასავლელ ფილოსოფოსებს და ინტელექტუალებს. სტრაუსი პირდაპირ ლაპარაკობს გარკვეულ შემთხვევაში, რომ საჭიროა შეიძლება მოტყუებას, შეიძლება ფალსიფიცირებას, თუ მიზანი არის სწორი. მიზანი ამართლებს საშუალებებს, ხო? და ყველაზე კარგად ეს გამოიკვეთა სწორედ რამაც შეარყია სხვათა შორის სტრაუსის და სტრაუსიანელების და ნეოლიბერალების ავტორიტეტი ძალიან სერიოზულად 2003 წელს ერაყის ომის დროს, როდესაც მართლაც ტყუილით, ფალსიფიცირებით ბევრი რაღაცა მოხდა, რა. ასე რომ ის, რომ ეხლა ისინი იტყუებიან, რა,
ეს პირდაპირ ჩანს, ხო? ესე იგი, ჯერ ერთი იდეოლოგი აძლევთ ამ საშუალებას, ჩვენი მიზნები სწორია, ხალხი არის ბნელი, რადგანაც ხალხი ბნელია, ჩვენ ამ ხალხს უნდა ველაპარაკოთ დღეს აი ამ ენაზე, უნდა აშევპირდეთ ყველაფერს, აი მერე როდესაც მოვალს, საქმე-საქმეზე ვიბნიკებათ, ჩვენ გავაკეთებთ ჩვენს, ასე ვთქვათ, შავბნილ საქმეს. ახლა მეორე მომენტია, რამდენად არის ეს ნეოლიბერალიზმი. მე თუ გითხოთ, ეს არც ნეოლიბერალიზმი არ არის და არც არაფერი, რასაც მათ თავში უტრიალებთ, მაგრამ თავისთავად ეს მომენტიც არსებობს, რომ პრინციპში რაღაცნაირად ისინი ამას ამართლებენ, რომ მოტყუება შეიძლება და ფალსიფიცირება იმით, რომ სხვა შეიძლება სალომე ზურაბიშვილიც გუშინ ამბობდა ამას და ბევრი აღნიშნავს სხვა ძალიან ბევრი რაღაცა გუშინ, რასაც სალომე ზურაბიშვილი ლაპარაკობდა, გაცნაირი გამოხმაურება იყო ბასის ცნობილ ინტერვიუსთან დაკავშირებით, სადაც ის ამბობდა, რომ ქართველი ხალხი პრინციპში არის ბნელი, ქართველი ხალხი არა ტოლერანტი, ქართველი ხალხი არის პრინციპში ბნელი. აი ეს არის ძალიან სერიოზული საკითხი. აი ბოლო ხალხი შეიძლება არის ბნელი, მაგრამ სიტყვაზე, აი მოდი დავთავშო, რომ არის ბნელი, მაგრამ აი ვინ არის ნათელი, ესე იგი ვინ აპირებს წინამძღოლობას, ვინ არის ელიტა? აი დამანახეთ ეს ელიტა და რა ქვია, ვინ მიხელ სააკაშვილი, გედა ბუკერია, შერგული ლეშვილი არიან ეს ელიტარული ძალები, ესე მათი ინტელექტი არის დაახლოებით ისეთი, როგორი ინტელექტიც აქვს დაუშვათ, თუნდაც კონდოლიზა რა არის, ძალიან დიდი ეჭვმობარება. კონდოლიზა რა ის არის? მე ვიცნობ და ვიცი რომ ძალიან ნორმალური სლავისტი იყო თავის დროზე, სტენფორდის უნივერსიტეტზე დამთავრებული და ჩემი ახლობელი სტენფორდის უნივერსიტეტის პროფესორი ლაზარ ფლეშმანი მეუბნებოდა, რომ საკმაოდ არჩეულებრივად უკრავს ბრამს და კარგი პიანისტია და თან ამავე დროს საკმაოდ განათლებული ადამიანია, ხო? და მე ამას ვერ ვიტყვი ვერც სააკაშვილზე, ვერც ბოკერიაზე, ვერც ჩორგულის შულზე. თუ კრიზისი გვაქვს პრინციპში, ელიტის კრიზისი. ის ფლის რო არის ელიტა, არის ელიტა, სამწუხაროდ ინტელექტუალურად ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს. აი ეს არის ყველაზე. აღარ ვლაპარაკობ უკვე ამას, რომ მორალური პოზიცია რო შევხედოთ და როდესაც შენ თვლი, რომ სტოროპოვარი ხარ და პირველი, ეს ნამდვილად არანაირ ჩარჩოებში, არანაირ ლიბერალურ დემოკრატიულ ჩარჩოებში ეს არ ჯდება. თუ რამეს გავს ეს ყველაფერი, ძალიან გავს. აი ისეთ საკუთარი თავის ისეთ აღთქმას, როგორიც ჰქონდათ ნაცისტებს, როგორიც ჰქონდათ ბოლშევიკებს, რაღაცნაირად, როგორიც ჰქონდა პოლ პოტს, რომელსაც ასევე სორბონა ჰქონდა დამთავრებული, წლების განმავლობაში დასავლეთი ამბობდა, რომ აი ამათო ეს ძალიან კაი გუნდეო, სორბონა აქვს დამთავრებულიო და დღემდე არ ვიცით რამდენი მსხვერპლია, ხო, კამბოჯაში რა 3 მილიონიდან 7 მილიონამდე. რა თქმა უნდა, ჩვენთან ამან ვერ მიიღო ესეთი სახე, მაგრამ პრინციპში მიიღო რა თვალსაზრისით იცით, როცა შელაპარაკობ, რომ ეს ადამიანები არიან ჩარეცხილები, როცა ეს ამბობ, რომ ეს 200,000 კაცი რო გამოდის, ეს არის ის, რომელიც მე გამოუშვეს ამფეთქურიდან და ესენი ყველანი კორუმპირებულები არიან, ხო? ფაქტობრივად საერთაშორისო სიტუაციაა ესეთი, თორე შენ ფაქტობრივად ეს ხალხი გაწირული ყავს უკვე და რაღაც გარკვეული აზრით მეტაფიზიკურად დახრუტილიცაა, ხო? ისინი არა ადამიანები არიან შემთხვევაში. აი ეგ როგორ მუშაობს? აი ეგ მაინტერესებს. ხალხი არის ბნელი და ელიტა ესეთი, თუ ხალხი არ არის ბნელი, უბრალოდ ამ ელიტამ საქმე არის ეს, რომ ხალხი არის სხვადასხვანაირი. საზოგადოება არის ძალიან მრავალფეროვანი. ხალხი ბევრნაირია. და ქართული ხალხიც არაფრით არ არის უკეთესი, ანუ უარესი იმაზე, რასაც ხედავთ სხვა ხალხებში, ხო? უბრალოდ მეორე მომენტია, ინსტიტუციები რამდენად გამართულია, რა? ამ ინსტიტუციებსაც საუკუნეები ჭირდება. თუმცა საფრანგეთის მაგალითს თუ არ ვიღებ, 100 წლის განმავლობაში, ესე იგი, რესპუბლიკა, მონარქია, კომუნა და უამრავი რაღაცა ცვლიდა, ხო, ერთი მეორეს. ასე რომ ახლა როდესაც ქართული საზოგადოების განვითარებას უყურებ, ბოლო 20 წელიწადზე მახერხ ამ ხოში ლაპარაკი, მე ისტორიკოსი არ ვარ. მერწოდა საკუთარი გამოცდილება შემიძლია თქვა. რა თქმა უნდა, არის რაღაცა ნიშნები იმისი, რომ ჩვენ წრეზე დავდივართ მართლა. კი, ეს არის შეინიშნება ნამდვილად. ანუ რაღაცა ზრდაც არ არის განსაკუთრებული, ხო? კი, ეს მომენტი შეინიშნება და ისე ვამბობ, რომ გადავხედოთ, ხო, ესე იგი ფრანგული რევოლუცია მაგალითად გრძელდებოდა თითქმის 100 წლის განმავლობაში და საბოლოოდ ფრანგული საზოგადოება რაღაცნაირად ჩამოყალიბდა პირველსა და მეორე მსოფლიო ომებს შორის, თუმცა მეორე მხრივ თუ შევხედავთ საფრანგეთს, საზოგადოების უდიდესი ნაწილი როგორ მოიქცა მეორე მსოფლიო ომის დროს და კოლაბორაციონალისტ თუ რეალურად გავუსწორებთ თვალს, ვნახავთ, რომ შეიძლება ფრანგული საზოგადოება ჩამოყალიბდა, რასაც მართლაც ქვია ლიბერალურ დემოკრატიული საზოგადოება 50-იან 60-იან წლებში და მეორე მსოფლიო ომის მერე. ესე იგი, აქედან მე ახლა იმის თქმა არ მედა, რომ ახლა 100 წელი კიდე წინ დაგვაქვს და ასე შემდეგ, იმიტომ რომ
ისე მომავალ კი ეს 20 წელი მართალია წრეზე ვბრუნავთ მაგრამ ამავე დროს შეინიშნება ისიც რაც მიმაძლევს ოპტიმიზმის საფუძველს განსაკუთრებით აი ის რაც ხდება ბოლო თვეების განმავლობაში მთავარი მომენტი ეცით რა არის სოკრატე ამბობდა ესეთ ფრაზას და ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანია ნებისმიერი ნორმალური ფილოსოფოსისთვის რომ ბევრად უარე უკეთესია რომ შენ იყო ძალადობის ობიექტი ვინემ შენ განახორციელო ძალადობა ხო აქედან გამომდინარე, მე ესე ვიტყოდი, რომ რასაც ახლა დღეს ჯერჯერობით, ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპამდე აკეთებს ქართული ოცნება, მისი სტრატეგია არ არის ძალადობრივი. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და აქედან გამომდინარე, ის მორალურად უკვე გამარჯვებულია. დარწმუნებული ვარ, აქედან გამომდინარე, ეს მორალური გამარჯვება ძალიან მალე აისახება პოლიტიკურ გამარჯვებაშიც. პრინციპში თუ კი წრეებს დაუბრუნდებით და ისე ვთქვა ასტანაბაში ზესთან შედარებას დაუბრუნდებით ამ შემთხვევაში, თქვენ პირველი არ ახართ ვისგანაც ისმის, მის ეთყობა რაღაც მოქმედების მოდუსი იმდენად გავს ერთმანეთს რომ არ ნახულობთ კი? დიახ, ბევრ ადამიანს გაახსენდა უბრალოდ ანალოგიები ძალიან მარტივი დასანახი ასტანაბაში ზეს პერიოდით ან აი პატრიაშვილის ბოლო პერიოდიც კი არა, თუმცა იქ იყო რაღაც მსგავსი მომენტები, მაგრამ აი ყველაზე ძალიან გავს რა ასე აი ამ ჩაკეტილი რაღაც აი ესეთი, როდესაც ერთი ადამიანის ხუშტური ზე არის მართლა ყველაფერი. აი ხელისუფლებაც აი მე რას 2000 წელს არა, აი 2002 წელს ხო? აი ბოლოს როცა ვიყავ მე აღარ ყოფილი, აი ასმანი როგორ დადიოდა აი ამ ხელა ქალაქში დადიოდა როგორც თავის საკუთრო ოთახში. აი ეს ბათუმი ახლა რომ გავადიდოთ და მასშტაბებით ხო აი ესე დადის სააკაშვილი თავის ასე ვთქვათ იმაში თუმცა ვთქვათ იგივე ასლან აბაშიძის ისტორია როგორც დამთავრდა ხა ყოლას ახსოვს არის დიდი ხანი არ გასულა მაგრამ არც დიდი ხნის წინ თორსტები გუშინ წინ საუბრობდი ჩვენ სტუდიაში და უკვე წარმოთქმული იყო სიტყვა კადაფიზაცია მუბარაკიზაცია და რეალურად ასლან აბაშიძე მაინც რაღაც ერთი ძალიან შეიძლება დიდი ტერიტორია აქვს, მაგრამ ერთი კონკრეტული მხარის მართველი იყო ამ შემთხვევაში და როდესაც მის წინააღმდეგ ვთქვათ, ასე ვთქვათ, დანარჩენი ქვეყანა დადგა, ეს სხვა სიტუაციაა, როდესაც საუბარი გვაქვს პრეზიდენტზე, რომელიც თელ ქვეყანაში ფლობს ძალაუფლებას, აქ ალბათ სხვა შემთხვევაა. არის ესეთი რისკი, რომ ჩვენ დავემსგავსოთ ამ აღმოსავლური რევოლუციების სტადიაზე გადავა. თუმცა ერთ რაღაცას უნდა ვთქვა, რომ მოდით ახლა ცოტა დავაკვირდეთ დიაქრონიაშიც, როგორ მიდის მოვლენები. როდის მოხდა ყველაზე უფრო აი საიდან რა მომენტიდან დაიწყო ხელისუფლებამ ძალადობის გამოყენება? მოდი მივაკვირდეთ ამას ყურადღება. თბილისის, ქუთაისის და უზურგეთის აქციების შემდეგ. ეხლა რატო? და რატო არის გორი ეს თბილისის და ისინი ნამდვილად არებდნენ თბილისში ამდენ ხალხი რომ მივიდოდი. ეს იყო პირველი მოულოდნელობა. მეორე დიდი იმედი ქონდათ იმის რომ ქუთაისში არ მივიდოდა. ქუთაისში მაინც არის. აი უზურგეთში, უზურგეთიდან მოყოლებული, უკვე აი უზურგეთის მერე იყო მერეთი და ეს ყველაფერი. ესე იგი, მოკლედ ეს ამის რისკმა მინდა, რაც უფრო გზნობს ძალას ხელისუფლება მეორე მხარეს თან პლუს ეს რეიტინგებიც ხო ვიცით და ფიქრობთ ატარებს არა მით უფრო და უფრო გადადის ძალადობაზე იმიტომ რომ მაგალითად აპრილში მაისში ეგეთ სიტუაცია არისო რატო არის იყო რაღაც ალკოჰოლი ფაქტორი მაგრამ არა ამ მასშტაბის და ამ მასშტაბის ამ ტიპის რა თქმა უნდა ივანიშვილმაც გამწვავო სიტუაცია როდესაც არ გადაიხადა ხო და ერთმა ჩემმა ახლობელმა სხვა შეიძლება ძალიან ესეთ საინტერესო შედარება გააკეთა რომ აი ეხლა რასაც აკეთებს ივანიშვილი ესო რაღაცნაირად თუ ძალიან გავსო განდის გამდირა როგორც იქცეოდა არაწინააღმდეგ უბრალოდ არ გვევდა უსამართლო კანონს უსამართლო კანონს ესეც ძალიან მნიშვნელოვანია აქედან გამომდინარე მოვლენები დაჩქარდა ამ ორი რაღაცის გამო პირველი იმიტომ რომ ხელისუფლებამ დაინახა რომ თურმე ხალხს არ ეშინია და გამოდის და მეორე მომენტი როდესაც ივანიშვილმა არ გადაიხადა და არ ჩაერთო აი ამ უსამართლო კანონის აღსრულებაში ანუ ახლა ჩვენ მივიღეთ განდი ასლანაბაშიძის წინა. განდი ასლანაბაშიძის წინა. ძალიან საინტერესოა. ძალიან ძიმალობა, ზაზა შატილიშვილი იყო. ჩვენ ისტორიი